გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ ვითამაშებთ ძალიან სახალხო თამაშს, სახელად სამი კარტის მოტე, რომელსაც აქვს მხოლოდ ერთი წესი. და დააკვირდეთ დამაჯვარს. თამაში სულ მონაწილეობს სამი კარტი. გვაქვს ორი წითელი სამეი და ერთი შავი დამა. უფრო კონკრეტულად რო გითხრათ, აქ გვაქვს სამიან გული, გვაქვს სამიან აგური და აგრეთვე გვაქვს დამაჯვარი. დანარჩენი კარტი არ გჭირდება. ზოგადად ამ თამაში ილუზიონისტ ოფისულებს რომ კარტები იმდენად სწრაფად აურიოს, რომ თქვენ ვერ მიხვდეთ სად მდებარეობს დამაჯვარი. მაგრამ პირდაპირ გეტყვით, არ აქვს მნიშვნელობა სად იტყვით დამას, ზემოთ, შუაში თუ ქვემოთ. მაგალითად, თუ თქვენ იტყვით, რომ დამა არის შუაში, მე მას აუცილებლად განახებთ ქვემოთ. თუ თქვენ იტყვით, რომ დამა არის ქვემოთ, მე აუცილებლად განახებთ მას ზემოთ. ხოლო თუ თქვენ იტყვით, რომ დამა არის ზემოთ, მე აუცილებლად განახებთ მას შუაში. შეიძლება ზოგიერთმა თქვენთაგან მაიფიქროთ, რომ აქ მე მაქვს რამოდენიმე დამაჯვარი, მაგრამ მოდით პატარა საიდუმლოს გაგიმხელთ. სინამდვილეში ამ თამაშში საერთოდ არ მონაწილეობს დამაჯვარი, იმიტომ რომ მე აქ მაქვს 4 ტუზი. გვაქვს ჩვენ 1, 2, 3 და 4 ტუზი. მაგრამ რა თქმა უნდა, იბადება აქ ლოგიკური კითხვა. თუ აქ გვაქვს 4 ტუზი, მაშინ სად არის დამაჯვარი? თუ არ ვცდები, ჩემს უკანა ჯიბეში უნდა იყოს რაღაცა ერთი კარტი, რომელსაც აუცილებლად განახებთ. უბრალოდ მაპატიეთ, შევძლი აქ მე მაგ 4 კარტი, რომელიც არის 4 ტუზი. ხოლო ხელში მაქვს მხოლოდ 1 დამაჯვარი. მოგეწონათ მეგობრებო ფოკუსი, მაშინ დალაიკეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და დაელოდეთ შემდგომ ვიდეოს.